ქობულეთის მუნიციპალიტეტის გამგებლობის კანდიდატის რევას ხარაძის განცხადებით სოფელ ლეღვაში შიდა სასოფლო გზების მოშანდაკების პროცესს საგზაო დეპარტამენტის თანამშრომლებთან ერთად ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ამირან ხინიკაძე ესწრება. ხარაძე თვლის, რომ ქმედება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისში დღეს კიდევ ერთი განცხადება გაკეთდა. გიორგი კირთაძის თქმით, კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლები ქალაქის მასშტაბით გამოკითხვას აწარმოებენ, რომელიც მიზნად მოქალაქეების არჩევნებზე გამოუცხადებლობის ფაქტების გამოვლენას ისახავს. იგი ფიქრობს, რომ გამოკითხვის შედეგად მიღებული შედეგებით კოალიცია არჩევნების გაყალბებას შეეცდება. ბრალდებებს უსაფუძვლოდ მიიჩნევენ კოალიციის ბათუმისა და ქობულეთის შტაბებში. ეს არის სოფელი ლეღვა, სადაც აჭარის საგზაო დეპარტამენტის თანამშრომლებთან ერთად სოფელი ლეღვას ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ვინმე ხინიკაძე დგას და ატარებს საარჩევნო კამპანიას თან შეაქვს ქვიშაღურღი ნაწილობრივ სოფლის გზებზე. მე მინდა მოვუწოდო ხელისუფლებას და უნდა უთხრა მათ, რომ მათი უნარობა ცდება საზღვარს და მათი უნარობა მიდის აქამდე. ბათუმში ქართულმა ოცნებამ ჩაატარა და ატარებს კარდაკარს, რომლის კითხვის დასაწყისიც არის ძალიან საინტერესო. ისინი საუბრობს დასაწყისში ადამიანებს იმას კი არ ეკითხებიან, ვინ ვისაძლევს ხმას. პირიქით, ისინი ეძებენ ადამიანებს, ვინც ვერ მივა არჩევნებზე, სხვადასხვა მიზეზების გამო. ისინი თავიანთ კითხვაში, რომელიც მე თქვენ დაგირიგეთ, ცალსახად კითხულობენ იმ ადამიანებს, ვინ არის გარდაცვლილი, ვინ არის პატიმარი, ვინ არის უცხოეთში. მე მინდა კატეგორიულად განვაცხადო, რომ ჩვენ გვაქვს პრეტენზია იმაზე, რომ მინდა ჩავატაროთ დემოკრატიული, ნამდვილად სამართლიანი არჩევნები, ისევე როგორც იყო გასული არჩევნები, ამიტომ კითხვას რაც შეეხება, მხოლოდ და მხოლოდ გვინდოდა გამოვლენა იმისა, ეს ადამიანი, რომელსაც ვეკითხებოდით, არის თუ არა იმ უბანზე ხმის მიმცემი, ან ბათუმში ამ ოლქში ხმის მიმცემი. ნაციონალური მოძრაობის დღევანდელ განცხადებას იმასთან დაკავშირებით თითქოს ქობულეთში ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატები იყენებენ ადმინისტრაციულ რესურსს. ეს არის ციცრუე სოფელ ლეღვაში გადაცვლილი იყო ერთ-ერთი ადამიანი და იქ ოჯახის თხოვნით მიმდინარეობდა გზის მოხრეშვა. და როდესაც ჩვენმა მაჟორიტარმა ჩაიარა, იმ დროს მოხდა დასურათება